აბა მეგობრებო, მოდი ამ სასმისი თელ საქართველოს გაუმარჯოს. სიკეთე ყოფილიყო და სიყვარული ყოფილიყო, რაც შეიძლება ბევრი. ამინ. გენა თვალეთ რა. ქართველებო. აბა ვინც ამყანს არ დალევს ხო? აი ვინც არ დალევს ხო? შეგენა ცვალე, შებარაქიანო. შედალოცვილო შენა, ჰა? აქ არა მოგიყვანა შებარაქიანო. ა? ისეთი გემრიელი ღვინოა კაცო, რამის არის? აღარ ვიცი, რამის არის ჩავყლაპო. შეგენა ცვალე რა. აი ამიტომ დალიოთ ქართველებო, რომ შეგეტყოთ ქართველობა. აი, აი ეს არის мама პაპური, აი ენაც ვალე რა. ეჰ